რატომ აირჩიეთ არასამთავრობო სექტორი? არასამთავრობო სექტორს სწორედ უნდა ყოლოდა ისეთი ადამიანებიც, რომლებსაც ჰქონდათ გამოცდილება მიმართულებით და იმ ადამიანების გადაწყვეტილება, ვინც ჩემთან ერთად გადაწყვიტეს, რომ ყოფილიყვნენ არასამთავრობო სექტორში, მნიშვნელოვანი იყო. თქვენი როგორც უფლებადამცველის ძლიერი მხარე? ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიყო იმ ჩარჩოებში, რასაც ადამიანის უფლებათა დეკლარაცია მანიჭებს და მოვლენები შევაფასო სწორედ იმ პრიზმიდან, რასაც ადამიანის უფლებათა დაცვა ქვია. რა არის პატრიოტიზმი? პატრიოტიზმი ეს არის გულწრფელი და ჯანსაღი დამოკიდებულება შენი ქვეყნისადმი. პატრიოტი ხართ? მას შემდეგ, რაც ამ სიტყვას რაღაცნაირად ეს სიტყვა გაცვითეს და პირველად სააკაშვილმა პიონერთა ბანაკების მსგავს წარმონაქმნებს დაარქვა პატრიოტთა ბანაკები და შემდგომ მუდმივად ხდებოდა ამის დისკრედიტაცია, უკვე ამისი გაიგივება იმ პატრიოტიზმთან, რომელსაც ჩვენ სახელმძღვანელოებში ვკითხულობთ, ან რომელსაც ჩვენ ადრე განვიცდით, უკვე აღარაფერი აქვს საერთო. თქვენი აზრით, მარიხუანას დეკრიმინალიზაცია უნდა მოეხდინა პარლამენტს? მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ეს არ იყო აუცილებლობა და არ იყო საჭირო ამითი საზოგადოების გაღიზიანება. რომ შეგეძლოთ, რა კანონს დაამტკიცებდით? უპირველეს ყოვლისა, ალბათ მიწასთან დაკავშირებით ავკრძალავდი მიწის გასხვისებას. როგორია დამოკიდებულება თქვენი კლუბურ ნარკოტიკებთან? მედიკამენტის მიღება არის დაშვებული მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის ემსახურება მის ჯანმრთელობის გაუმჯობესებას და ეს კლუბური ნარკოტიკი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ გაუარესებას. აბი გლუკოზა. კლუბში თუ ყოფილ ხართ? არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცი ზოგადად რა ხდება იქ. თქვენი თაობის და ახლანდელი თაობის პროტესტის ფორმა განსხვავებულია? რა თქმა უნდა, განსხვავებულია არა მარტო პროტესტის ფორმები, სამწუხაროდ შინაარსიც. როგორია თავისუფლების თქვენეული განმარტება? გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მართო შენი თავი და შენი თავის მართვაში იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ დადებითი პოზიციები შენი, თქვათ, ადამიანობის და არა უარყოფითი. თქვენი დამოკიდებულება LGBT თემთან? რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანებს აქვთ როგორც არსებობის, ისე განვითარების შესაძლებლობა და უნდა ქონდეთ კიდევაც, მაგრამ თავს მოხვევა და პროპაგანდა ამისი არის აბსოლუტურად მიუღებელი. ერთი რამ, რაც ყველაზე ძალიან მოგწონთ ახალგაზრდა თაობაში? დღევანდელი ახალგაზრდობის სწრაფვა, რომ საზღვარგარეთ მიიღონ განათლება, ეს არის კარგი. სიზმრების გჯერათ? აიცით რა არის, ზოგ ადამიანს, ზოგი ადამიანისთვის ეს სიზმრები ამართლებს, ზოგისთვის არა, გააჩნია, ალბათ ინდივიდუალურია ეს. მენდელევის ცხრილიდან რა ფორმულაზე დგას კაცობრიობა? ალბათ ჰაშორიოზე ან ორზე, რა ვიცი, ორივეზე ალბათ. ჟანგბადზეც და წყალზეც. სიყვარული ქიმია? არა, მაგრამ გონია. ვიღარ გაიგო ამ ხალხმა, რომ სიყვარული ვერტიკალურია და თან ფრონვადიც. ნივთი, რომელსაც სულთან ატარებთ? ჩვარი. ადამიანი, ვისი აზრეც თქვენთვის მნიშვნელოვანია? პატრიარქი. მორწმუნე ხართ? დიახ. ერთმორწმუნე რუსეთს არ აზრის ხართ? ერთმორწმუნე რუსეთი არ არის, ერთგვაროვანი რუსეთს აქვს პოლიტიკა, რომელიც არის ალბათ დღეს საქართველოსთვის მიუღებელი. რუსეთი ოკუპანტია? რუსეთი არის ოკუპანტი. ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%. ქართველი პოლიტიკოსები შეცდომებზე სწავლობენ? ვერა, ვერც საკუთარზე. პოლიტიკოსებისთვის საზოგადოებაზე ზემოქმედება მარტივია? იცით რა არის, პოლიტიკოსებს თუ დავარქმევთ იმ ძალას, ვისაც ახლა დღეს ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას ვეძახით,
მე მათ ასე ვერ მოვეხსენებდი, თუ თქვენ ამას გულისხმობთ, მათთვის მარტივი არის იმდენად, რამდენადაც ისინი ფლობენ მასობრივ საინფორმაციო საშუალებების აბსოლუტურ უმრავლესობას. დღევანდელ პროტესტს როგორ შეაფასებთ? ანუ ყველაფრის გამოყენება შეიძლება იყოს დანიშნულებით და დანიშნულების მიღმა. მე ვფიქრობ, რომ დღეს აი ეს კრიმინალური ძალა ამოფარებული გამოხატვის თავისუფლების, ის ვთქვათ, უფლებას, სწორედ რომ მას იყენებს კრიმინალურად. ჩემი უფლებები მთავრდება იქ, სადაც იწყება სხვისი. ხშირად ირღვევა ეს უარი. ხშირად არღვევენ ამას ის ადამიანები, რომელთაც ეს ღირებულება დარმიაჩნიათ. რას ნანობთ? რა ვიცი, ხშირად მინანია ისიც კი, რომ როდესაც ჩვენ ვიბრძოდით თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისთვის, თავის დროზე არ უთხარით საზოგადოებას, რომ ამ იდეას არ გაუმარჯვია, ეს იდეა დამარცხდა და საზოგადოება საბჭოთა კავშირის დაშლის მერე ავტომატურად ჩათვალა, რომ თავისუფლების იდეამ გაიმარჯვა და გაიმარჯვა დემოკრატიამ და თუ ეს ასე არ მომხდარა. ვინმეს დაუშანტაჟები ხართ? კი, დაუშანტაჟები ვარ, ისევ ესეთი რამ მოხდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს და ამისი მოწმე იყო მაშინ Human Rights Watch-ის წარმომადგენელიც ჩემ ოფისში. რას გამოყავხართ წყობიდან? უსინდისობას და ტყუილს. როდის ტირით? არ ვიცი, ოდესაც ალბათ ვფიქრობ, რომ გამოსავალი აღარ არსებობს. სერიალებს უყურებთ? არა. როგორი დედა ხართ? ეს ალბათ ჩემმა შვილმა უკეთ იცის. რა დროს ატარებთ სამზარეულოში? სამზარეულოში დროის გატარება ძალიან მიყვარს, თუმცა შესაძლებლობები ამისა ძალიან წირი მაქვს. 20 ივნისიდან დღემდე მიმდინარე საპროტესტო აქციები. როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ? ჯერ მინდა ვთქვა, რომ 20 ივნისის ესე იგი აქციები და ეს ვთქვათ პრობლემა არ დაწყებულა 20 ივნისს. მე ვიტყოდი, რომ ეს დაიწყო მაშინ, როდესაც ხელისუფლებამ გამოაცხადა კოაბიტაცია კრიმინალურ ძალასთან. ვის უფლებას არ დაიცავდით? არა, განურჩეულად ყველა ადამიანის უფლებას დავიცავდი, ოღონდ იმ ჩარჩოებში, რასაც ქვია ადამიანის უფლებების დაცვა და არა ის ინტერპრეტაციები, რასაც დღეს ღებულობს ხოლმე ეს მიმართულება.